თბილისში დონატების გაყიდვა ორი დღით შეწყდება. შესაბამის განცხადებას ვიცოლ ჯგუფი ავრცელებს. განცხადების მიხედვით დონატებზე ძალიან დიდი მოთხოვნის გამო, რამდენიმე სპეციფიური ინგრედიენტის მარაგი ძალიან სწრაფად ამოიწურა, რის გამოც ხუთშაბას და პარასკევს დონატები არ გაიყიდება. Компанис ცნობითვე ამერიკელი პარტნიორების დახმარებით ამერიკიდან უკვე გამოიგზავნა საჭირო პროდუქტები. Dunkin' Donuts-ის პირველი ორი რესტორანი თბილისში 13 იანვარს საზეიმოდ გაიხსნა.